გამარჯობათ, მომდის მესჯები, როგორ გამოიყურები მაკიაჟი და ეგეთი ეგრე დაგვენახეო. ასე გამოვიყურები მაკიაჟის გარეშე. Ну, მიდევს ბევრი ვიდეო, ფოტო, მაგრამ რადგან ხოვეთ კიდევ გადავიღე, ასე გამოვიყურები მაკიაჟი. ახლა გავიკეთებ მაკიაჟს და რა ვიცი, შევადა რომ საერთოდ ძალიან ლაით მაკიაჟს ვიკეთებ ხოლმე და გავიკეთებ და რა ვიცი, შევადა. Да, ესეც ჩემი მაკიაჟი. ალბათ დროებით და გამოიწერეთ ჩემი არხი.